Традиციულად BMG განაგზავს იმ ბიზნესებზე და კერძო სექტორზე საუბარს, რომელსაც მიმდინარე პრობლემები აწუხებთ. ამჯერად ეროვნული ბანკის რეგულაციების გავლენაზე ვისაუბრებთ კომპანია ბეკოს მაგალითზე. ფაქტია, ამოქმედებულმა საბანკო რეგულაციებმა ტექნიკის ბაზრის მოთამაშეებს გაყიდვების მაჩვენებელი საგრძნობლად შეუმცირა. კომპანია ბეკომ რეგულაციების ამოქმედების შემდეგ პროდუქციაზე ფასები შეამცირა. საქმის კურსი ბაზრის ერთ-ერთ მსხვილ მოთამაშეს ესტუმრა, რომელმაც ჩვენთან სების რეგულაციების ეფექტზე და ამ სექტორში არსებულ პრობლემებზე ისაუბრა. ეს რეგულაციები მოკლე პერიოდისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის უარყოფითი იყო და ცოტა შემცირდა ჩვენი გაყიდვები რეგიონებში. 30%-ამდე არის კლება განვადებით გაყიდული პროდუქციაზე. მან ქეშით გაიზარდა. ადრე თუ იყო 70% განვადებით და 30% ქეშით, ეხლა 50-50-ია. ამბობენ, ზოგი წირმარგებელია, ჩვენ ამ რეგულაციებით სარგებლობთ და ხსნით ახალი მაღაზიები, რომ რეალიზაციები გავზარდოთ. ამით დავაკომპენსირო ჩვენი მოგება ზარალი. მაგალითად, თურქეთ რო ავიღოთ, დაახლოებით 15 წლის წინ იყო ესეთი რეგულაციები. კი, მოკლე პერიოდში გაუჭირდა ხალხს, ფირმებს, მაგრამ გრძელ პერიოდისთვის ძალიან კარგი რეგულაციებია ეს. და ამ 6 თვის განმავლობაში, ამ შეიძლება 1 წლის განმავლობაში რამენერ უნდა გაუძლოთ ყველა. და მე ყველაფერი მოწესრიგდება იმ მიზნით, რომ სხვადასხვა ბანკები შემოგთავაზებენ სხვადასხვა პაკეტებს. ჩემი აზრით, იქნება საკრედიტო ბარათები, ჩემი აზრით, ამ საკრედიტო ბარათებზე იქნება განვადების გაკეთების საშუალება. ახალი მაღაზიების გახსნას ვაპირებთ, საკმაოდ დიდი ფართების, მაგრამ აქ პატარა პრობლემაა, მინდა რომ ესეც აღვნიშნო. საქართველოში იჯარა არის ძალიან ძვირი. ანუ 1 კვადრატზე ხანდახან $50-60 თხოვენ. ეს არის არარეალური ფასები. შეიძლება შეიქმნას დამარეგულირებელი კომისია და ეს დაადგინოს, თქვათ, რომელ ქუჩაზე რა ფასი უნდა იყოს 1 კვადრატი.